საკორდინაციო საბჭოს სხდომა განსხვავებულ ფორმატში ჩატარდა. Წევრთა უმეტესობა და მათ შორის პრემიერ-მინისტრი COVID-19-ის გამო შეხვედრაში დისტანციურად მონაწილეობდა. გიორგი გახარიას ვირუსი გუშინ დაუდასტურდა, დღეს კი ეკონომიკის მინისტრს რევან ფოჩხუა გვერდება პირდაპირ ეთერში. Турнавас коронавирусы ცოტახნის წინ დაუდასტურდა ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ რომ Турнава თავს კარგად გრძნობს და სახლში მკურნალობს. Турнава იზოლაციაში გუშინ გადავიდა, რაც შეეხება განათლების მინისტრს მიხელ ჩხენკელი ტესტის პასუხს ამ დრომდე ელოდება. დღეს საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ აკეთებული კომენტარებიდან ირკვევა რომ ისინი შეხებაში იყვნენ COVID ინფიცირებულებთან. საკოორდინაციო საბჭოს ხდომა დისტანციურად ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიას. კორონავირუსის დიაგნოზი გუშინ დაუსვეს, ცნობილია მისი სავარაუდო კონტაქტი. ეს გახლავთ მისი დაცვის წევრი, რომელთანაც 31 ოქტომბერს ხანგრძლივი კონტაქტი ჰქონდა და რომელსაც კორონავირუსი აქვს. გიორგი გახარია თავს ამჟამად კარგად გრძნობს, მას ვირუსული ინფექციის მსუბუქი ფორმა აქვს, ისევე როგორც ნათია მეზრიშვილს. მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელიც სახლში იმყოფება, სადაც მკურნალობის კურსს გადის და ამავდროულად სამსახურებრივ საქმიანობას უძღვება. მეზრიშვილმა ფეისბუქზე თავად დაწერა, რომ კორონავირუსი აქვს. მთავრობის ადმინისტრაციაში გაკეთებული განცხადებებიდან ჩვენ ვიგებთ, რომ გახარიასა და მეზრიშვილის საკონტაქტო პირები არ არიან კავშირში ჩხენკელის და თურნავას შემთხვევებთან. Чабац, არჩევნების დღეს ჩვენ ყველამ დილით ვნახეთ ბატონ გიორგი ახარია, რომელიც მისცა ხმა მის არჩევნობაზე. Მას დილით ჰქონდა კონტაქტი თავის დაცვის წევრთან, მას ერთად იმგზავრეს ერთი მანქანით, რომელიც მოგვიანებით გახდა ცნობილი, რომ სისტემური ტესტირების პროცესში რომ ეს ადამიანი არის ინფიცირებული და შესაბამისად ბატონ გიორგი მაშინვე გადავიდა თვით იზოლაციაში. შესაბამისად მას კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ ჰქონდა შეხება არც ბატონ ბიძინასთან, არც ნებისმიერ სხვა მთავრობის წევრთან. ქალბატონი ნათია მეზრიშვილის კონტაქტი ასევე არის დაცვის წევრი. ქალბატონი ნათია თურნავას შემთხვევაში, როგორც მას აქვს ვარაუდი ქონდა ინფიცირებულ კონტაქტთან, რომელიც არ არის დაკავშირებული ბატონ გიორგისთან, ქალბატონი ნათია მეზრიშვილთან, ან მისი დაცვის წევრებთან და ბატონ მიხელ ჩხენკელის კონტაქტი არის მისი ოჯახის წევრი. ეპიდემიოლოგებმა ჩაატარეს დეტალური მოკვლევა კონტაქტებთან მიმართებაში, ასევე მიეცათ ყველა თანამშრომელს იმასთან დაკავშირებით მითითება, თუ ვინ უნდა გადასულიყო იზოლაციაში. არსებობს კონკრეტული სია, რომლის მიხედვითაც გეგმიურად მოხდება ყველა პერსონალის გატესტვა. დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მთავრობის მეთაური, მინისტრთა კაბინეტის ორი წევრი და ასევე მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იმყოფებიან იზოლაციაში, ეს მათ ყოველდღიურ საქმიანობაზე უარყოფითად არ მოქმედებს. გახარია შემთხვევაში განმეორდები და ვიტყვი, რომ საკოორდინაციო საბჭოს ხდომას ის დღეს უშუალოდ ხელმძღვანელობდა. Мадлоб Леван Почхуа саубровда пирдапир эфирში.